Ოცივნისის საქმეზე დაკავებული სკანდალური განცხადება, ზურაბ ბუდაღაშვილისგან ციხის საკანში პოლიტიკურ ლიდერებზე ხელის დადებას მოითხოვდნენ. ცრუჩვენება კი ნიკა მელიას, ირაკლი ოქრუაშვილისა და გიგი უგულავას წინააღმდეგ უნდა მიეცა, რასაც მისგან ოჯახის წევრებზე მუქარით მოითხოვდნენ, რომელიც აღასრულეს კიდეც. ამის შესახებ ოცივნისის საქმეზე დაკავებულმა დღეს სასამართლოს ხდომაზე განაცხადა. Ինչի շարունակի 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 արվածքը սանուկալակով ասկնիշի շորվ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 որ
Зура Будагашвили амбопс ром шеуцлия утхрас прокуратурас ту вин ариан испиреби ромлебиц мизган политикури лидеребис цинаагмдег мукарит чвенебис мицемас моитховнен амбопс ром исини қалби сахелебита да гуаребит мокмедебен савараудот сусидан мицемули давалебис михедвит да сва сакмеебзец мушаобен эс валбе мота ерушимис даисо да мидабинес эс 18 июлис июе рамебда амджерго сва сак Ангел кое е грешно да бидеме патнери, не патнери, а лека, ама што е, нас не ти. Тоа е еден од нашите мери, патнери да бидеме што може да бидеме асистент. Да касу тоа бидеме патнери си, мери да спиеме мери. Кога би сакале да бидеме гладни, таа што тоа не потпада да си може да бидеме што тоа мери. Сакале да бидеме гладни. Иди ураме, помагај, има да си иди ураме, чему би си, чему баш. Ходи е се чвалиш од пати, тоа го направи стан. Тоа убрало чини таа полу и не да бада пери каде ти кен. Убрало тој сами го зетуара, ефект земанец. Ами, ами не ја зема убрало, зема хоше. Тоа разум да рапа да за вичика, ами не се туда, виси кури се зиха. Та мага се ти лео да ме се турне с горја, урне с кури се сцива, и сами човори готиша и гинки. Безуа чен да, тоа чен да и виска. Оцивниси сакме зебралдебулис ганцхадебастан დაკავშირებით დასკვნების გაკეთებისგან მოსამართლემ დღეს თავი შეიკავა და თქვა რომ ამის არც უფლება აქვს თუმცა ალექსანდრე იაშვილის განმარტებით აღნიშნულზე შესაბამის ორგანოს შეტყობინებას გაუგზავნის. პრობლემები განაცხადებს რომ დაიქმნება რაღაც არადამინო დამცირებულობას მაშინ სასამართლოს ვალდებულობა რომ შეეყოლნ შესაბამის ორგანოებს რომ მოხდეს შესაბამისი რეაგირება და მიეცეს ადეკვატური სკანდალურ ბრალდებას პროკურატურა პასუხობს. Ჯგუფურ ძალადობაში ბრალდებულთა საქმის პროკურორი განმარტავს, რომ ზურა ბუდაღაშვილს რამდენიმე თვის განმავლობაში პენიტენციურ დაწესებულებაში მის მიმართ განხორციელებულ გარკვეული სახის ზეწოლასთან დაკავშირებით სასამართლოსთვის არაფერი განუცხადებია და იმ შემთხვევაში, თუ კი ბრალდებულის მიერ დღეს გაჟღერებულ ინფორმაციაში დანაშაულის ნიშნები დადგინდება, გამოძიებაც დაიწყება. Тоа агмуште беа, ромари се себаме се таа нашиот лисниш не би ам што ми фаќеше бунебрега да едскра гамо зеба тунца правде би мами јути та се само тоа што мазе ром шемо мастан шемо соли по мисту се уцнове ори адам јани сам колако порми та руса обрија агнешмули адам јани би се армотара мати идентифицирева арецис бинари не се адам јани би тунца ами става базе шем гом шеулија деталувати са оброс ми чем тоа што да интересе би се само мисла да не би не аргам куребија си мачка ги кадара не ерега Будагашвили скандалур განცხადებაში თავისი გვარის ხსენება არ გაკვირვებია ნიკა მელიას, რომელიც 20 ივნისის საქმეზე ბრალდებულია. ნაციონალური მოძრაობის ლიდერი ამბობს, რომ ბიძინა ივანიშვილი გავრილოვის ღამის საქმის შეკერვას ცდილობს, თუმცა არ გამოსდის. პირველივე დღიდან კი არა, პირველივე წუთიდან იყო კომიკური სახელმწიფო გადატრიალების საქმე, შეკერვა, ვერ შეკერეს პრინციპულად. ახო არის ზოგჯერ საქმე შეკერავენ და მეორე საქმე ეშლებათ, იმიტომ რომ მოწმეები ზოგს აქცევენ და ბრალდების მოწმეები გადათქვამენ ჩვენებას და ხო მოგვისვენია გვინახავს. ეს არის უნიკალური შემთხვევა, საქმე ვერ შეკერეს.
ანუ შესაძლებამისად არც არაფერია დასანგრევი, უბრალოდ ადამიანმა ხუთი თვის თავზე თქვა სიმართლე, თურმე ამ ადამიანის მიმართ იყო, რა ვიცი, იმდაგვარი ზეწოლა, როდესაც სამოქალაქო დასაცავში გამოპრანჭულები შედიოდნენ ციხის საკანში და თხოვდნენ პოლიტიკოსისთვის ხელის დადებას. რა, რაც უფრო მეტი ასეთი ამბავი საჯაროვდება, მით უფრო უახლოვდება ფინიშს, რომელიც რა თქმა უნდა არ არის ბიძინევანიშვილის სასარგებლო. ზურაბ უდაღაშვილის სკანდალური ჩვენება მატროსოვის ციხეში სავარაუდოდ უკვე მოისმინა ირაკლი ოქრუაშვილმა, რომელსაც 20 ივნისის საქმეზე პატიმრობა აღკვეთი ღონისძიების სახით აქვს შეფარდებული. ოქრუაშვილის თანაგუნდელები ფიქრობენ, რომ ბუდაღაშვილის სასამართლო პროცესმა ივანიშვილის ხელისუფლების რეალური სახე აჩვენა. ძალიან მიმდინარეობს დღევანდელ დღემდე. ამ ადამიანმა პრაქტიკულად გააშიშვლა სრულიად ჩვენი ხელისუფლება, სისხლიანი რეჟიმი ივანიშვილის და ნუ სხვა რაღა უნდა მოხდეს. ახლა რა გითხრათ, ყველა თითოეულ პატიმარი ამბობს, რომ მათზე არის ზეწოლა და სხვა რა გითხრათ, ეს არის ნიშანი იმისა, რომ ეს იყო შეკერის საქმე და უნდა და ივანიშვილის როგორმე პოლიტიკური ლიდერები, ირაკლი ოქრუაშვილი, ნიკა მელია და შემდეგ გაენეიტრალებინა, რომ დარჩენიყო პოლიტიკური ველზე მარტო და გაეგრძელებინა საქართველოში მოღვაწეობა. ევროპულ საქართველოშიც ფიქრობენ, რომ ზურაბ უდაღაშვილის დღევანდელი განცხადება შემაშფოთებელია. ამბობენ, რომ ოპოზიციონერი ლიდერების განეიტრალებით ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლება პოლიტიკურ ველზე მარტო დარჩენას ცდილობს. ზოგადად გავრილოვის პატიმრები რისთვის უნდათ ხელისუფლებას ეს თავიდანვე ცნობილი იყო, მათ უნდათ იმ ზღაპრის შეთხზა, რომ ვითომ აქ იყო რაღაც გადატრიალება და დაგეგმილი ჯგუფური ძალადობა და მე ამ ადამიანებს საშინლად ექცეოდნენ, აშანტაჟებდნენ, ზეწოლა იყო მათზე და აიძულებდნენ რაღაცები ეღიარებინათ. ეხლა ბუდაღაშვილმა ეს ღიად თქვა, კონკრეტული ფაქტია და ამაზე უნდა იყოს წესით გამოძიება, ხა ესენ რო არ გამოიძიებენ გასაგებია, მაგრამ ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული. პოლიტიკურად მაჭირდებათ ერთი, ესე იგი მელია ნაციონალური მოძრაობიდან, უგულავა ევროპული საქართველოსა და ოქროაშვილი სხვადასხვა მიზეზების გამო, ვიცით ასევე რომ პოლიტიკურად ისიც გამოკეტეს, ამიტომ ეხა ჭირდება ჩვენებები, ამის გამო ამ ადამიანებს ჭყლიტავენ, ზეწოლა არის მათზე ციხეში, ნუ აისა ეგეთია ეს ხელისუფლება. რა რეაგირება მოყვება საგამოძიებო უწყების მხრიდან გავრილოვის ღამის პატიმრის სკანდალურ ჩვენებას ამ ეტაპზე უცნობია. ბრალდებული საგამოძიებო უწყების გადაწყვეტილებას ელოდება და ამბობს, რომ მზად არის მის მიერ მიცემული ხმაურიანი ჩვენება დაამტკიცოს.